გამარჯობა, ეს ჰეშტეგია სოციალური მედია პროექტი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში. გადაცემას გაუძღვებით ჩვენ მარიამ ტაკიძე და მე ივანე ბაკურაძე. მოგესალმებით, ჩვენ დღევანდელი გადაცემის განსახილველ თემებს ვიდეო ანონსის სახით წარმოგიდგენთ. უნივერსიტეტებში სწავლის პროცესი შერეული პრინციპით განახლდა. უმეტესობა მათგანში აუდიტორიაში სემინარები, ხოლო დისტანციურ რეჟიმში ლექციები ტარდება. შესაბამისად, კვირის განმავლობაში მხოლოდ რამდენიმე დღეა დატვირთული. თითქმის 100%-ით გაძვირებული ბინების ფონზე სტუდენტები და მათი ოჯახები ვეღარ ახერხებენ კირის თანხის მობილიზებას. სასწავლო სემესტრის დასრულებამდე სულ რაღაც ორი თვე დარჩა და მოკლე ხნით ბინის ქირაობა კიდევ უფრო პრობლემურია მზარდი ტურისტული სეზონის გათვალისწინებით. ლიზა ანთაძე, სტუდენტი და აკაკი ჩიქობავა, ლექტორი. Ორი ისაუბრებენ გაძურებული სტუდენტური ცხოვრების დეტალებზე. უკრაინაში საქართველოს საპარლამენტო დელეგაციის ვიზიტი ხანგრძლივი პოლიტიკური კინკლაობის ფონზე შედგა. ვიზიტს წინ ოპოზიციისა და ხელისუფლების წარმომადგენლებს შორის უთანხმოება, მწვავე განცხადებები და ბრალდებები უწყოდა. საპარლამენტო დელეგაციის ხელმძღვანელი შალვა პაპუაშვილი გარკვეულ წინაპირობებსაც კი აყენებდა უკრაინის მხარის მისამართი შეხვედრის ორგანიზებამდე. საბოლოოდ უკრაინიდან დაბრუნების შემდგომ ნახეთ პოზიტიური და მხარდამჭერი განცხადებები. ჯეიმს აპატურა ისტუმრობა თბილისში, საქართველოს ნატო სამიტზე, მსჯელობა ქვეყნის უსაფრთხოების კონცეფციებსა და სტრატეგიებზე, ვინ შეიძლება იყოს საქართველოს უსაფრთხოების გარანტი და რა გეოპოლიტიკური როლი შეიძლება ჰქონდეს ბაქო თბილისი ჯეიჰანის ნავთობსადენს. პატა ზაქარეიშვილი, კონფლიქტოლოგი, პოლიტოლოგი, მიმოიხილავს ქართულ-უკრაინული ურთიერთობის ბოლოდროინდელ ასპექტებს. ჩვენი პირველი ბლოკი სწორედ ქართულ-უკრაინული ურთიერთობების მიმოხილვას და ნატო სამიტს შეეხება. ჩვენ პაატა ზაქარიაშვილთან ჩავწერთ ვრცელი ინტერვიუ ყველა მნიშვნელოვანი საკითხის შესახებ. გთავაზობთ ამ ინტერვიუს, ხოლო შემდგომ გაძვირებული სტუდენტური ცხოვრება და მასთან დაკავშირებული სირთულეები იქნება ჩვენი მსჯელობის საგანი. პირველ რიგში მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. საუბარი უნდა დავიწყოთ უკრაინაში მიმდინარე არსებული ვითარების მიმოხილვით. ბოლო დღეების განმავლობაში არაერთხელ გაჟღერდა ინფორმაცია, რომ უკრაინაში ომის რუსეთის მხრიდან მასშტაბური შეტევის ახალი ფაზა დაიწყო და ყურადღება ამ შემთხვევაში მიმართულია ლუგანსკი დონეცკის ოლქებისკენ. უკრაინელებმა დაიწყეს დონბასის თავდაცვისთვის მომზადება, რა იცვლება და რა ინტერესები იკვეთება ახალი ფაზის შეტევის ახალი რაუნდის შემდგომ და თქვენ შეფასებით რა არის მოსალოდნელი შემდეგი დღეების განმავლობაში. მოგესალმებით, მივესალმები ტელემაყურებელს, დიდი მადლობა ყოველსასიამოვნო თქვენთან ურთიერთობა, ნამდვილად სია და რა ხდება, რა თქმა უნდა, აშკარად სიახლე როგორ მოსალოდნელი იყო, მაგრამ მაინც გადასტუდა საფცხოროდეს მოლოდინი, რომ არსებობდა სხვა მოლოდინიც, რომ რუსეთი გადააფასებდა თავის შესაძლებლობებს, მიხვდებოდა რომ წამოიწყო ომი 24 თებერვალს აბსოლუტურად უსაფუძვლოდ, ვერ გათვალა და ამიტომ ჯობი ახლა გამოვიდეს გომარობით და მითუმეტეს უკვე მოლაპარაკეს მაგიდაზე, უკვე იდო რაღაც გაკოული წინასწარ მაგალითად შეთავაზებული მხარების მიერ წინადადებები და შეიძლება აქედან გამოვიდნენ რაღაც გამოედნო და ცეცხლის შეწყვეტაზე ხელი მოეწერა და შეენარჩუნებინა ის მაინც დროებით ფორმალურად რასაც დგას ეს სასი იმყოფებია, მაგრამ არა, აღმოჩნდა რომ რუსეთმა ჩათვალა რომ მისი პირველი რაუნდი როგორც თქვენ ბრძანეთ ეს იყო ქვია არ იყო კარგად გათვლილი, მე მგონი აღიარებენ კიდევაც განსაკუთრებული პროპაგანდისტები ამას, კრემლის პროპაგანდისტები, რომ არელოდენ უკრაინისაგან ასეთ სერიოზულ შეტევას უკრაინა არ აღმოჩნდა, არ დანებდა რუსეთს მოსახლეობა განსაკუთრებით და ამიტომ უკვე შეიმუშავეს ახალი სტრატეგია, სადაც უკრაინას ცნობენ აღიარებ როგორც ღირსეულ პირობით, ამას არ ამბობენ რა თქმა უნდა, მაგრამ ნებრძოლ ხალხს და ქვია სახელმწიფო, რომელიც ძალთან დაიცოს თავისთავად. ამიტომ რუსეთმა შეცვალა სტრატეგია. თუ მანამდე ელოდა იო გასეირნებას უკრაინის ტერიტორიაზე და ერთ ორკვირაში ჩაბარდებოდა მთელი უკრაინელი ხალხი ბედნიერებით რომ მოაცილებდნენ მას ნარკომანებს და ქვია კრიმინალებს ხელმძღვანელებიდან, აღმოჩნდა რომ ესე არა, ნაცია შეკრულია, იბძვის ნაჯახებითაც კი ამზადად იბძოლოს, იმდენად მიუღებელია მათთვის რუსეთის იმპერიალიზმი. ამ პოზიციაზე რუსეთის იმპერიალიზმმა შეცვალა პოლიტიკა და თქვენ ბრძანეთ მასშტაბური შეტევა, მაგრამ მასშტაბური უფრო პირველი იყო. მაქსიმალურად გამოხშირეს არმია და მთელი არმია ჩრდილოეთიდან განსაკუთრებით მთელი არმია გადაიყვანეს ახლა ნარჩენები არმიისა გადაიყვანეს აღმოსავლეთ რეგიონებში დონეცკის და ლუგანსკის მიმართულებით და აქ მაინც მიაღწიონ რაღაც წარმატებას და შემდეგ ეს წარმატება გააფორმონ როგორც გამარჯვება. ამიტომ
ეხლა არის ახალი რეალობა ის, რომ რუსეთმა ცნო მიიღო ინფორმაცია, რომ უკრაინა ძლიერი სახელმწიფო და მასთან საჭიროა სერიოზული ომი, როგორც ამერიკასთან სიტყვაზე რომ დაჭირებოდა, როგორც გერმანიასთან ასე შეგანო. რუსეთმა ახალი სამხედრო კონცეფცია შეიმუშავა, სადაც მოწინააღმდეგე არ ითვლება რაღაც დოკლაპია სახელმწიფო და სუ სახელმწიფო და არამედ მას ანგარიშს უწევს და შესაბამისად ბრძოლაც იქნება ძალიან სასტიკი, მითხოდი, დაუნდობელი და უკრაინამ დარწმუნებული ამას გაუძლებს ამ შემოტევას და ალბათ შეიძლება კონდეს შესაძლებლობა კონტრშეტევაზეც კი გადავიდეს, იმიტომ რომ ეხლა უკრაინას ეხმარება მთელი მსოფლიო, არა მარტო იარაღით, არა მარტო იმით, რომ რუსეთს უტევენ ეკონომიკურად, არამედ სამხედრო კომპონენტითაც, ალბათ ანუ ყავთ მრჩევლები, ზვერავები, სადაზვერვო ინფორმაცია, სადაც ავლენენ ეხლა რუსული შემოტევის სუსტ მხარეებს, რათა შემდეგ შეკრ რაღაც ბადე და ამ ბადეში ნახონ საიდან შეიძლება უკრაინამ განახორციელოს კონტრშეტევა. თუ არ იქნება შეტევა, ვერ იქნება კონტრშეტევა. აი კონტრშეტევა თუ იქნება წარმატებული უკრაინის მხრიდან, მაშინ ეს არის ერთი ვარიანტი რუსეთისთვის, რომ დანებდეს კი არა, მაგრამ წავიდეს ხელმოწერაზე. მაგრამ პირიქით, თუ კონტრშეტევა ვერ განახორციელა უკრაინამ და რუსეთმა შეინარჩუნა პოზიციები, გავიდა დონეცკისა და ლუგანსკის ადმინისტრაციულ საზღვრებზე, რომელიც აღიარა მან ომის დაწყებამდე დამოუკიდებელ სახელმწიფოებად, გახსოვს ხო, ლუგანსკი და დონეცკი. პლუს ამას, თუ აიღო მარიუპოლი, ხა მარიუპოლი მოგეხსენებათ დონეცკის ოლქის ნაწილია, მაგრამ იმდენად მედგრად გაზდა, იმდენად ცალკე ქალაქი გახდა, ცალკე როგორც სიმბოლო ომისა და თუ მარიუპოლი აიღო და მაშინ კეთავს თელ აზოვის ზღვას. მაშინ შეიძლება, როგორც იტყვიან ქართველები, მადა ჭამაში მოდისო და შეიძლება უკვე თქვა, უ რაიონად მივახციე წარმატებას, მოდი ახალ ბარემ ოდესასაც ავიგებ. ანუ ამ პირველი წარმატებიდან, ამ წარუმატებლობიდან, რომელიც შეიძლება მან მიიღოს და რაფასი დაუშვება, რამდენი ადამიანი დაეღუპება, რამდენი ტექნიკა გადაინგრება, სოფლიო როგორ უპასუხებს ამას ყველაფერს, იმის და მიხედვით, თუ რუსეთი ჩათვლის, რომ მას შეუძლია განაგძოს საბრძოლო მოქმედებები, შეიძლება ჩაუყოს სანაპიროს და გავიდეს უკვე ხერსონი აღებული აქვს ზედას და ნიკოლაევზე და მიადგეს პირდაპირ ოდესას. ეს უკვე მეორე ვარიანტი იქნება, იქიდან გამომდინარე, თუ რამხელა წარმატებას მიაღწევს დონეცკისა და ლუგანსკის აღების შემთხვევაში ოლქებს გულისხმობ და პირიქით, თუ ვერ იღებს და თუ უკრაინა ხურცერებს კონტრშეტევას და პირიქით ავიწროვებს, სადაც დღეს გას რუსეთი, მაშინ მას მოუწევს ალბათ უკვე დანებება, არა არ იქნებოდა ესეთ სწორ შეფასება, მაგრამ მოუწევს ხელშეკრულების ხელმოწერას. რა შეეხება პუტინის გეგმას, თუ როდეს უნდა აღენიშნა გამარჯვება, გასული 56 დღის განმავლობაში იცვლებოდა მოსაზრებები, ამჯერად როგორ ფიქრობთ, რამდენად რჩება შესაძლებლობა ყოველივე დასრულდეს აღდგომამდე, ან მაგალითად 9 მაისამდე ამ მოსაზრებამ არაერთხელ გაიჟღერა? 9 მაისს აუცილებლად აღნიშნავს პუტინი, მესეც მინდა დღეა აღდგომაზე მეტია, ჩვენ ნახეთ უკვე, როგორ აი ვნებიშვიდებულში დაიწყო ომი, განაახლო შეტევა ვნებიშვიდებულში, უწოდო ჩერდებოდა ორი მართლმადიდებლური ქვეყანა, ერთი უკრაინა არ იბრძვის, უკრაინას არ ჭირდება ეს ომი, ეს რუსეთი ებრძვის თავის თანამოძმე, ერთმორწმუნე, კიდე ვიღაცას ჯერამთ სიტყვების, ამ სამარცხვინო სიტყვების ერთმორწმუნეობისა, ერთმორწმუნე თავის ერს ვნებიშვიდებულში განუახლა ომი, რომელ აღდგომაზე შეიძლება იყოს ლაპარაკი, რომ არაფერი საერთო მას არც ქრისტიანობასთან არ აქვს და არც მართლმადიდებლობასთან, ბევრი ყოფს სამწუხაროდ და საუბედუროდ ჩვენში უკვე ბევრი სამში მართლმადიდებლობა ერთი რამეა და ქრისტიანობა სულ სხვა რაღაცაა. მოკლედ არც ქრისტიანობაში არ არის ამ ადამიანში და მართლმადიდებლობა. მისთვის წმინდა არის 9 მაისი. აშკარაა ჩას. ამიტომაც დაიწყო ეხლა, თორე შეიძლება ერთი კვირა კიდე გადაევადებინა და მერე დაიწყო, მაგრამ მერე ვეღარ მოასწრებდა 9 მაისს აღენიშნა. ამიტომ კარგი თქვათასე ეს არის, რა ქვია, ნიშანია იმისა, კრიტერიუმი იმისა, გამსაზღვრო რამდენ ხანში აპირებს ის ომის დასრულებას. მან დაიწყო გუშინ წინ და უნდა დაასრულოს 5-6 მაისისთვის მაინც. ყველაზე დიდი დრო თუ უფრო ადრე არა. ეს არის დაახლოებით მონახაზი და მან რაღაცა აღლომი უნდა ჩაატაროს აუცილებლად სადღაც, ან მარიუპოლში, ან დონეცკში, ლუგანსკში, სადღაც აი ამ ქალაქებში უნდა ჩაატაროს აღლუმი გამარჯვებისა, რათა მთელ თავის რუს ხალხს აჩვენოს, რომ ეს 20000 დღეისთვის თო შეიძლება უკვე 40000 კაცი ტყუილად არ ჩახოცა, არ ჩაალპო უკრაინულ მიწაში ეს ჯარისკაცები, რაღაცა ქონდა. ბატონ პატამ, რა შეეხება კონკრეტულად საქართველოს საპარლამენტო დელეგაციის გამგზავრებას უკრაინაში, ყოველივე თუ ვინ წავიდოდა და როგორ წავიდოდნენ, ერთგვარად მიმდინარეობდა კინკლავების ფონზე.
ჯერ იყო საუბარი, რომ ცალ-ცალკე წავიდოდა მართველი პარტია და ოპოზიცია, საბოლოოდ გამოვიდა ისე, რომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა პრეზიდენტ მარგველაშვილთან ერთად ცალკე ვიზიტით წავიდა, ხოლო საპარლამენტო დელეგაცია დანარჩენ ოპოზიციასთან ერთად ჩალვა პაპუაშვილის ხელმძღვანელობით. ერთის მხრივ საინტერესოა თქვენი შეფასება, თუ რატომ გახდა თვითონ წასვლის ფორმა დისკუსიის საგანი და ასევე საბოლოოდ რომელი გადაწყვეტილება იყო მისაღები კონკრეტულად თქვენთვის. Ну, ყველაზე უფრო აი უსიამოვნო და განცდა მაგ ამ ჩვენი შიდა პოლიტიკის კომენტარებისას 20-ასეთი მნიშვნელოვანი სოფლის მნიშვნელობის პროცესები მიმდინარეობს დედამიწის ზურგზე. უკრაინის ხალხი ჩვენი მეზობელი, ჩვენი მოკავშირე, ჩვენი საქმის გამკეთებელი, საქართველოს საქმის აკეთებს, ეს უკრაინი ყოველი ბიჭი რომელიც იღუპება ამ წუთში უკრაინის ფრონტზე, ჩვენ საქართველოს ელეწირება და ამის გააზრება რა გვაქვს და აი მწვენეკი აი მეზარება კიდევაც გავაკეთო კომენტარები ამაზე, რა თქმა უნდა ბუნებრივია გიპასუხებთ ახლა. ანუ ეს არის ყოველად ამოვარდნილია რეალობი და როგორც ოპოზიციის ქცევა, ისე ხელისუფლების ქცევა, მაგრამ ოპოზიციის ქცევა ხოდ ოპოზიციას აზიანებს, როგორც მე უნდა დაღასტნერად და საზოგადოებებს გავიაზროთ და არ უნდა აუყოთ ქართული ოცნების პროპაგანდას, რომ სიშვერს ოპოზიციისკენ. ოპოზიცია კარგად იქცევა თუ სულად იქცევა, ეს ოპოზიციას ან ადგება, ან აზარალებს. ხელისუფლების ქცევა ყოველთვის საუცილებელი. მნიშვნელობა არ აქვს, რა ქვია მას, დაცული მოძრაობა ქვია ხელისუფლებას თუ ქართული ოცნება თუ მოქალაქეთა კავშირი თუ გვალი მაგედა. მნიშვნელობა არ აქვს ამას. ხელისუფალი იმიტომ ხარ არჩეული ხალხის მიერ, რომ შენ რაღაცებზე ზემოთ უნდა დადგე და სულ მოდგეთ ის საუდაიშორდეს სხვის წინა მიმართ, მითუმეტეს როცა აკონტროლებს პარლამენტს, აკონტროლებს მთავრობას, აკონტროლებს ბიუჯეტს, პროკურატურას აკონტროლებს, სასამართლოს აკონტროლებს, ყველაფერს აკონტროლებს და ამ ფონზე ვიღაცა ნაციონალური მოძრაობის დონეზე ეცემიდა მასთან წუწაო ფრაგას და ტალახში ისრები როცა ცეპთელ სოფლიოში ასეთი მოვლენა. ამიტომ ეს იყო სულიად გამოუგნებელი როგორც ოპოზიციის მხრიდან, ისე ქართული ოცნების მხრიდან, მაგრამ ნაციონალური მოძრაობა თავის ამორჩევაზე მუშაობს. ისო მან დაასო ჩასვლა ბედნიერი სახეები და იქ დოშა გაშორეს უკრაინაში, არაფერი საერთო არ აქვს უკრაინასთან და საქართველოსთან. ეს არის ნაციონალური მოძრაობის ამორჩეველზე ქართული ნაბიჯი, რომ ეხო ხედავთ რა მაგრები ვარ, ჩამოასწავით. და ეს მათი ის არის, რა ქვია, მართლაც ჩხიკედელაობა, მეტი სასაცილოა. ამიტომ ხელისუფლება რომ მოიქცა ისე, რომ წაიყვანა მთელი დელეგაცია, ეს სწორი ნაბიჯი იყო, მაგრამ ამით არაფერი არ გამოსწორებულა. ეს დაახლოებით არის გამოასწორა შეცდომა. შეცდომის გამოსწორება არ ნიშნავს წინ ნაბიჯის გადადგმას. დაახლოებით ის არ არის გზაზე დიდი ორმო იყოს და მანქანები ვერ მოძრაობდნენ. და ვიღაც უნდა მოვიდეს ეს ორმო და ამოავსოს. რომ ამოავსოს მანქანები ისინი დაიწყებენ მოძრაობას, ვერც კი შეამჩნევენ, რომ იყო ორმო. აი, ვიდრე არ ჩადიოდა საქართველოს დელეგაცია უკრაინაში, ეს თვალშისაც შემე იყო როგორც ორმო. მაგრამ როგორც კი ჩავიდნენ, ეს ორმო მოახსენეს, ამით არაფერი არ გამოსწორებულა. ერთადერთი გამოსწორდა შეცდომა და მეტი არაფერი. სამწუხაროდ და საუბედუროდ ეს ტკინკლაობა შიდა ქართული გაგზელდება ქართული ოცნებისთვის. სიხარიბეზე მაღლა, ეკონომიკაზე მაღლა, კონფლიქტებზე მაღლა, უკრაინაზე მაღლა იქნება ეჭიდაოს ტალახში ნაციონალურ მოძრაობას და ამით გაამართლოს თავის უნარობა რა მიაკეთოს. ამით ეს გაგზელდება. შესაბამისად, გაგზელდება უკრაინაში არსებული ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლების ლაძვაგინება. მინიშნებები უკრაინის ხელისუფლებაზე არ არის ახლა ამის დრო, მაგრამ მათ სხვა დრო არ ჩება, სხვაზე არაფერს არ ფიქრობ. ბატონო პატარა, შეეხება კონკრეტულად საქართველოს პოზიციონირებას საერთაშორისო დონეზე, დღეს ჯეიმს საპატურაის მოხსენება მოვისმინეთ თბილისში თავდაცვის კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი ბერაიამ ბატონ ჯეიმს საპატურაის მიმართა ციტატას ამოვიკითხავ, რომ ნატოში ინტეგრაცია არის საქართველოს მოსახლეობის ღირებულებებზე დაფუძნებული ცივილიზაციური არჩევანი, ჩვენი უსაფრთხოებისა და საგარეო პოლიტიკის უმთავრესი პრიორიტეტი, საქართველოს ნატოს გაძლიერებული ასპირანტი პარტნიორია, ფლობს ალიანსში გაწევრიანების ყველა პრაქტიკულ ინსტრუმენტს და არასდროს ყოფილა ნატოსთან ისე ახლოს როგორც დღეს. ასევე ქვეყანაში შემდეგი დღეების განმავლობაში იგეგმება ამერიკელი კონგრესმენების ვიზიტი, რამდენიმე დღის წინ კი ევროკავშირმა თვით შეფასების კითხვარი გადმოგცა. რას ფიქრობთ ამ ყველაფერზე? ეს არის შესაძლებლობის ფანჯარა და თუ ასეა, როგორ ხედავთ? გამოიყენებს მას პირველ რიგში ხელისუფლება და ზოგადად დღევანდელი პოლიტიკური კლასი? მე მგონი ეს უფრო ლაპარაკის და რიტორიკის დონეა, ან უარეს შემთხვევაში დემაგოგიის დონეა, იმიტომ რომ ჩვენ პრაქტიკულად გარდა განცხადებებისა არაფერს არ ვაკეთებთ. ბერაიმ რა თქმა უნდა ყველაფერი სადარძელო და მეტი არაფერი. არაფერი საერთო რეალობასთან არ აქვს, იმიტომ რომ ნახეთ როგორი რეაქცია ჰქონდა რუსეთს ფინეთისა და შვედეთის მიერ
გაკეთებულ განცხადებაზე, რომ ისინი აპირებენ ნატოში გაწევრიანებას და შეიძლება მაისშიც კი მოხდეს განცხადების შეტანა ნატოს სამი ნატოს ნატოში, რათა ივნისში მადრიდის სამიტზე შეიძლება უკვე ნატო მიმშელოს ფინეთისა და შვეციის გაწევრიანებას და ამ ფონზე რუსეთი როგორ გაბრაზდა და როგორი აგრესიული განცხადებები გააკეთა. ჩვენზე საერთხმას არ იღებს რუსეთი, იმიტომ რომ არაფერს არ ვაკეთებთ და კარგად იცით, რომ ყველაფერი ლაპარაკია და მეტი არაფერი. Да, то ჩვენ რო ვიყოთ ამბობთ მოწოდებული, თქვია, ნატოში გაწევრიანებაზე, მოქმედების დონეზე, მოქმედა არალაპარაკის დონეზე, მოქმედების დონეზე, მაშინ დღეს თურქეთი არის უაღრესად წარმატებული სახელმწიფო რუსეთის კონტექსში. მან ჯერ ყარაბაღში სერიოზულად შეამოწმა რუსეთის ინტერესები და ხარში ამოუდგა აზერბაიჯანს და აზერბაიჯანმა თავის ამოცანების მნიშვნელოვანი ნაწილი განახორციელა ყარაბაღში და ეხლა უკრაინის კონტექსში ნახეთ თურქეთ როგორ იქცევა. თურქეთი ბაირაქტარებს აძლევს იმას, რა ქვია, უკრაინას ის კი არა და ეს როცა გემი ჩაიძირეს მოსკვა, იქ ბაირაქტარმა დაარტყა პირველი და მეორე უკვე ორმა რაკეტამ ნეპტუნმა. ანუ ბაირაქტარმა გადამწყვეტი როლი თამაშა, როცა გამოუთიშა ამ გემსისა ლოკაცია და მე ლოკაციის გარეშე დარჩენილი გემი უკვე იოლა დააზიანა უკვე ორმა რაკეტამ ნეპტუნმა. ამ ფონზე ასეთ ხარდაჭერას უცხადებს უკვე თურქეთი უკრაინას, როგორც აზერბაიჯანს გამოუცხადა. ხმას მე მიიღებს უკვე რუსეთი თურქეთს წინააღმდეგ. მეტიც თურქეთში ჩავიდა, თქო და ფორმალური და ქოთასე ზედაპირული და შეხვედრები ჩაატარეს თურქეთში, მაგრამ მაინც უარი მე რუთხეს თურქეთ ჩასვლაზე და მოლაპარაკებაში ჩართულობაზე. თურქეთი ძლიერდება როგორც სამხრეთ კავკასიაში და საქართველოს არის სამხრეთ კავკასიის სახელმწიფო და თურქეთი ძლიერდება შავ ზღვაზე და საქართველოს არის შავი ზღვის სახელმწიფო. ჩვენ იქაცა ვართ და აქაცა ვართ და თენი უბედურებაც ჩვენ თურქეთას საერთოდ არ თანამშრომლობთ. ძალიან საინტერესო, ამიტომ მე აქ ხედავ ჩავარდნას ნატოში ლაპარაკზე. ჩვენ ამერიკას ველაპარაკები ძალიან სწორია და კარგია, ბრიუსელს ველაპარაკები ძალიან სწორია და კარგია, ბალტისპირეთი ჩვენ უერთგულესი სახელმწიფოები არიან, მაგრამ ყველაზე უფრო ახლოს თურქეთი ჩვენთან მეზობლობს თურქეთი და თურქეთს საერთოდ არ ლაპარაკებით ნატოზე. ამიტომ ვიდრე თურქეთს არ ჩავრთავთ, არ გავხდით ლოკომოტივს საქართველოს ნატოში გაწევრიანებაზე, მანამდე გამორიცხულია პირადად მე მომეწონოს ქართველი პოლიტიკოსების სადაგზელოები ნატოზე. სადაგზელოები არ გვჭირდება, ეხლა მოქმედებების დროა. ბატონო პატარა, როდესაც საუბრობთ ნატოში გაწევრიანების პერსპექტივაზე, ასევე უნდა გკითხოთ, რა ბედიელის კონკრეტულად საქართველოს უკრაინის გარეშე, თუ კი მაგალითად უკრაინის სახელმწიფო დაცვის სისტემაში არ იქნება ნატო და რეგიონში მხოლოდ ჩვენ დარჩებით, ამ შემთხვევაში რა შანსები გვრჩება ნატოსთან დაკავშირებით? ყინვალე შეკითხვაა, სწორედ რაც არ თქვი, აი ამან გაგზელება. დიახა, სწორედაც ესაა, იმიტომ რომ დადგება დრო, როცა უკრაინას მოუწევს ნატოზე უარის თქმა, როგორც ჩანს აკეთკემიც ყველაფერი. და ამიტომ ჩვენ უკვე დღეს უნდა ვლაპარაკობდეთ და ვლაპარაკობდეთ ბრიუსელთან და ვლაპარაკობდეთ ვაშინგტონთან და გოსთქვი სტამბოლთან, განკარასთან. ჩვენ საქართველოს რა შვებით იმ შემთხვევაში, თუ აი თქვენი კითხვა თავრობა უნდა უსვამდეს არა პირდაპირ, არა საჯაროდ თქვენ კითხვას, არამედ კულუარებში, ვაშინგტონს, ბრიუსელს და ბრიუსელში გულისხმობ ნატოს შტაბინას, ბუნებრივია და არა ევროკავშირისას და ანკარას. რომ ჩვენ როცა უკრაინას მოუწევს უარი თქვას ნატოზე, ჩვენ საქართველოს გვაქვს მხარდაჭერა, რომ პრინციპულები ვიყოთ ნატოში გაწევრიანებაზე და გაგაცნობთ, გავუმკლავდეთ რუსულ გამოწვევას, თუ თქვენ უკან დაიხებთ, თუ თქვენ ვაშინგტონო, თუ თქვენ ბრიუსელო და ანკარა უკან დაიხებთ, უკაცრავად ჩვენ სხვა ფერად გვჩება, გარდა იმისა, რომ ჩვენ კონდეს ჩვენ გავაკეთოთ იგივე არჩევანი, რაც გაკეთა უკრაინა. თარა ჩვენი ნატოში გაწევრიანება ორჯერადა დაცული არის სამართლებრივად. ერთი ჯეკის შევენაძის დროს ჩატარდა რეფერენდუმი ნატოში გაწევრიანებაზე და ქართველი ხალხმას აბსოლუტური უმრავლესობა ხმა მისცა ნატოში გაწევრიანებას. ამიტომ თუ ქართული მოწოდება მოინდომა ნატოდან წამოსვლა, რეფერენდუმი ჩაატაროს, ისე ვერ წამოვა ამ თემით, ვერ გამოვა. ქართულ ხალხმა უკვე დავალება მისცა ყველა ხელისუფალს შევანაძიდან მოყოლებული, რომ უნდა გაწევრიანდეს ნატოში. და მეორე, თვით ამ ქართულმა ოცნებამ, გონი უკვე ნანობენ ძალიან ამას, ამ ქართულმა ოცნებამ შეიტანა ცვლილებები კონსტიტუციაში, სადაც კაფიო ჩაიწერა საქართველოს ევროპული და ევროატლანტიკური მისტაფებები. ევროატლანტიკოში ბუნებრივია იგულისხმება ნატო, რა თქმა უნდა. და შეიძლება ნანობენ კიდევაც ამას და დღეს მათ არა აქვს საკონსტიტუციო უმრავლესობა,
პარლამენტში, რომ უკან გაიტანონ და შეცვალონ კონსტიტუცია. ანუ კონსტიტუცია ისწავს საქართველოს ნატოში გაწევრიანებას და რეფერენდუმის შედეგები. კეთილი ინებონდა, ამიტომ გააჟღერონ, რას აპირებენ, ნუ იმალებიან თავის ჩრდილების უკან. ძალიან ცუდი სიტუაცია და უნდა ქონდეთ გარანტია, მაგალითად, იგივე თურქეთიდან და იგივე ამერიკიდან და იგივე ნამდან ქვია ბრიუსელიდან, რომ ისინი გვიდგებიან თუ არა მხარში. რა მიმართულებით უნდა იმუშაოს ხელისუფლებამ, რომ დაასრულოს რუსეთის სამხედრო აგრესია თუ პოლიტიკური წნეხის შესაძლებლობა ჩვენს ქვეყანაში და ასევე მეორე მხრივ უნდა გკითხოთ მიმდინარე მოვლენების ფონზე საინტერესოა ბაქო თბილისი ჯეიჰანის ნავთობსადენის გეოპოლიტიკური როლი პირველ რიგში ქვეყნის უსაფრთხოების კონტექსტში როგორ შეიძლება იყოს. ეს დამსხოვები არის ნატო როგორც ინსტიტუტი, იმიტომ რომ ჩვენზე ზრუნავენ და აპარტურებენ ახლა ჩამოსული დროს მიხვდეთ იმისა რომ მაქსიმალურად ეცადა რომ ყოფილიყო მისი განცხადებები საკმაოდ ნეიტრალური და ესეთი შეფუთული მაინც ამ კაფეოდ იგზნობოდა რომ ის ნატო ფიქრობს საქართველოზე და დარდობს და ზრუნავს საქართველოზე თქვენ ახსენეთ გარდა ამისა ვაშინგტონი არის არა მარტო ნატოს ერთ-ერთი წამყვანი სახელმწიფო ამერიკის შეერთებულ შტატებში არამედ არის ცალკე სახელმწიფო და თავის ხედვები გააშენა საქართველოს მიმართ ცალკე აქვს სერიოზული პარტნიორობის ფორმატი ისე როგორც თურქეთს თურქეთი გარდა იმისა რომ წამყვანი სახელმწიფო სახელმწიფო ნატოსი ასევე არის და თვითკმარი სახელმწიფო რეგიონში. უნიკალური ადგილი აქვს შავი ზღვა, ხმელთაშუა ზღვა, კავკასია, ისლამური და ევროპული ქრისტიანული სამყაროს ხიდი არის თურქეთი. ერთ მხარეს ევროკავშირია და მეორე მხარეს საკმაოდ ღრმა ისლამია, ერაყი, ირანი. არა, უნიკალური გეოსტრატეგიული მნიშვნელობისა თურქეთი, ჩვენ ვერ არაფერ ვერ გავიგე და ვერ გავისიგზეკარეთ რამხელად უდიდესი რესურსი გაგვაჩნია ჩვენ თურქეთთან თანამშრომლობით. პლუს ამას ემატება მათ კონდა ბულგარეთი, რუმინეთი, იმიტომ შავი ზღვის სახელმწიფოები და ასევე არიან ნატოს წევრ სახელმწიფოები და კაფიოდ ცალსახად აფიქსირებენ განსაკუთრებით რუმინეთი უკრაინისთვის მხარდაჭერას. ბალტის ქვეყნებზე სად ლაპარაკეს კი არის, იმდენად ჩვენზე უფრო მეტად ზურთ რატოში ჩვენი გაწევრიანება და ჩვენი ადგილები არიან. პოლონეთი არის სახელმწიფოები, რომლებიც ნამდვილად საქართველოსში ხედავენ იმაზე მეც, ვიდრე ქართლოსნების ხელისუფლება ხედავს დღეს. ამიტომ მხარდაჭერები ყავს სერიოზული. რა თქმა უნდა, უკრაინა თავის ბრძოლით, ესა უდიდესი მონოპოლარი ჩვენი და მთელი სოფლიოსი და პირველში ჩვენი მონოპოლარია უკრაინელების ბრძოლა. უკრაინისთვის, ბელორუსიისთვის, რუსეთისთვის, რუსეთში მოხდება ცვლილებები მას შემდეგ, რაც უკრაინა გაიმარჯვებს და საქართველოსთვის, რა თქმა უნდა, და აშკარად ეს გავლენას მოახდენს სოფლიოში უსაფრთხოების კონცეფციაზე და ეს შავი ზღვის რეგიონია უკრაინა, არ დაგვავიწყდეს. ამიტომ ჩვენ უშუალოდ და პირდაპირ გვეხება ყველაფერი ეს. ამიტომ რა თქმა უნდა, ჩვენ სასარგებლო ბევრი ვარსკვლავი ლაგდება, სამწუხაროდ ამას ეწირება უკრაინ ხალხის სიცოცხლე, ეს არის ყველაზე დიდი ტრაგედია, რაც ყველაფერ ამას მოყვება, მაგრამ ზოგადად მათი გამარჯვება ჩვენი გამარჯვებაცა თუ ამას ხედავს ქართული ოცნება, მაგრამ ჯერჯერობით ჯერ კიდე ფეხსითრებენ. ამიტომ რა შეიძლება ბაქო თბილისი ჯეიხანი, ეს ჩვენ ტერიტორიაზე გადის სამი უნიკალური მილსადენი, ეს არის ბაქო თბილისის სუფსა, ჩვენი საკუთრება, თქვათ საქართველოს ეს უნიკალურზე უნიკალურია, ეს გვავიწყდება ხოლმე ხშირად სუფსა, იმიტომ რომ ხოთო დაიფაროს რაღაც იყოს რაღაც გარკვეული კოალიცია, საქმე სერიოზული ხედავ სოფლიოში რა ხდება და გაჩერდეს მაგალითად ორი სხვა მილი, ახლა შევეხები მათთან, ჩვენ გვაქვს უნიკალური მილი, რომელიც შეიძლება პორტში ჩატვირთო, ქვია ნავთობი და გაიტაროს გემებმა, ანუ ეს არის ძალიან ძვირფასი მონოპოლარი საქართველოსი. გარდა ამისა ორი უკვე რომელიც საქართველოს გადის ეს საერთაშორისო დონის მილსადენები, ეს არის ბაქო თბილისი ჯეიხანი ნავთობსადენი და ბაქო თბილისი ერზერუმი გასადენი, რომელიც ასევე ჩვენს ტერიტორიაზე გადის და გაზი დღეს სოფლის უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე ნავთობი. ამიტომ რა თქმა უნდა კიდე 2 მაგად, 3 მაგად, 10 მაგად ფასი ედება ამ მილსადენებს, იმიტომ რომ რუსეთის მიმართ იქნება მუდმივი ეხა ზეწოლა, რუსეთი ეკონომიკური სანქციები, სოფლიო ევროპა განსაკუთრებით გადადის უარი თქواس რუსულ გაზზე და ამ დროს ერთიორად იზრდება რა თქმა უნდა როგორც ჯეიხანის ისე ერზერუმის მილსადენების საქმეა ფასი, წონა და როლი ამას ყველაფერში. ამიტომ რა თქმა უნდა მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ რომ არ ჩამორჩეთ ამ აზერბაიჯანის თურქეთის ამ თანამშრომლობას, მთელი ცენტრალური აზიის ენერგეტიკა ნელა-ნელა გადმოვაკეთ, იმიტომ რომ სანქციების ქვეშ მოხდება შეიძლება უკვე რუსეთის მიმართულებით. ჩინეთმა ახლა გამოუშვა უნიკალური მატარებელი, რომელიც გაივლის და ფოთიდან გადავა როგორც ხვდები რუმინეთში და
ჯოს გაიტანს მატარებელი გერმანიაში. ანუ ერთ-ერთი ძდება არა მარტო მილსადენების როლი, არამედ კინიგზის როლიც ერთ-ერთი ძდება. ეს ყარსი, ისაქვია, ყარსის მონაკვეთი, ყარსი ახალქალაქის მონაკვეთი, კინიგზის მონაკვეთი, იმიტომ რომ ჯერ კიდე ჩანასახის პერიოდში ჩანასახში ყოფება აზერბაიჯანის სამხრეთის ისაქვია პროექტი, სადაც ზანგეზურზე უნდა იყოს გაყვანილი კინიკა, გაყვანილი აღდგენილი კინიგზა. იქ ირანია ჩართული. უამრავზე უამრავი საინტერესო პროცესები ხდება ჩვენთან. გარდა პროფესიონალებისა, რომლებიც მენავთობეებისა, სიტყვაზე თუ გაზის სპეციალისტებისა თუ კინიგზის სპეციალისტებისა, პოლიტიკოსების დონეზე არავის წარმოდგენას კი არ აქვს რა ხდება კავკასიაში. რა თქმა უნდა, ეს ძალიან საფრთხეა, რომ ყველაფერი დარგების დონეზეა დაყვანილი და რა დარგებიდან ეკონომიკა, დარგებიდან და ეკონომიკა და პოლიტიკა და გეოპოლიტიკის დონეზე არ არის ამოყვანილი ეს ყველა უნიშნული საკითხები საქართველოსთვის, რომელიც ძალიან მომგებიანი იქნება საქართველოსთვის, თუ ზუსტი და კაფიოდ კარგი ხედვები გვექნება, როგორ გამოიყვანოთ ყველეს რესურსი საქართველოს და რეგიონის სასარგებლოდ. გამოდის, რომ პერსპექტივა საკმაოდ ვრცელია და შესაძლებლობები თავარია ომი დასრულდეს და მშვიდობა იყოს სამ შემთხვევაში. თავარი ქონდეს პოლიტიკური ნება ქონდეს ჩვენ. ჩვენ თუ ნება არ გვექნება საქართველოს ხელისუფლებას, არაფერი არ გამოვა, ყველაფერი ჩვენ გვერდზე ჩაივლეს. ყველა სხვაგან არის ნება. პოლიტიკური ნება მთავარი. პოლიტიკურ ნებაში ჩვენ მომშიც გარკვეული ის უნდა ქონდეს, აქვია მონოპოლები. ისე რომ ზომიერად მოიქცე და გონივრად მოიქცე და ეს არ გეშინოდეს, არ ვაშინებდეს ხალხს რაღაც უაზრო არარსებული ომის საფრთხეებისაგან. ამიტომ მე პოლიტიკური ნების არარსებობის მეშინე ყველაზე მეტად გულახდან მოგეთხრათ. უნივერსიტეტებში სწავლის პროცესი შერეული პრინციპით განახლდა. უმეტესობა მათგანში აუდიტორიაში სემინარები, ხოლო დისტანციურ რეჟიმში ლექციები ტარდება. შესაბამისად, კვირის განმავლობაში მხოლოდ რამდენიმე დღეა დატვირთული. თითქმის 100%-ით გაძურებული ბინების ფონზე სტუდენტები და მათი ოჯახები ვეღარ ახერხებენ ქირის თანხის მობილიზებას. სასწავლო სემესტრის დასრულებამდე სულ რაღაც 2 თვე დარჩა და ამ მოკლე ხნით ბინის ქირაობა კიდევ უფრო პრობლემურია მზარდი ტურისტული სეზონის გათვალისწინებით. სტუდენტი ლიზა ანთაძე გაგიზიარებს საკუთარ გამოცდილებას ქობულეთიდან ბათუმში გადმოსვლის და ბინის ქირესთან დაკავშირებული სირთულეების შესახებ. ლიზას შემთხვევა გამონაკლისი არაა. თითქმის ყველა სტუდენტი, ვისაც ადგილმონაცვლეობა უხდება სწავლების გამო, მსგავსი მის წინაშე დგას. მე ვარ ლიზა ანთაძე, სტუდენტი. მე ვცხოვრობდი სოფლად, ქობულეთის მუნიციპალიტეტში, ხუცუბანში და შეროდესაც ჩავაბარე უნივერსიტეტში, ბათუმში, ბათუმის შოთა რუსთაველის სახელმწიფო უნივერსიტეტში, ჩემი ტრანსპორტირება იქნებოდა, ესე ვთქვათ, პრობლემა. იმიტომ რომ როდესაც შენ გიწევს უნივერსიტეტში სიარული და ასე შემდეგ, შენ გაუფრთხილდე უნდა შენს დროს, შენს ენერგიას და შენს რესურსებს. აქედან გამომდინარე, მნიშვნელოვანი იყო მიმეღო გადაწყვეტილება, რომ გადმოვსულიყავი ქალაქად და მეცხოვრა ქალაქში და შესაბამისად ჩემთვის უფრო ხელმისაწვდომი ყოფილიყო უნივერსიტეტო სივრცე. მაშინ, როდესაც ეს გადაწყვეტილება თითქოს მიღებული იყო, აღმოჩნდა ისე, რომ ეს ნახევრად მიღებული გადაწყვეტილება იყო, იმიტომ რომ უნივერსიტეტმა გადაწყვიტა, სემინარები ჩატარებული იყო, ესე ვთქვათ, ადგილზე, აუდიტორიაში, თუმცა ლექციები ისევ ციფრულ სამყაროში, Zoom-ში. აქედან გამომდინარე, აქაც კიდევ ერთხელ აღმოჩნდი გამოწვევის წინაშე, იმიტომ რომ ფაქტობრივად 3 დღის, 4 დღის განმავლობაში შეიძლებოდა რომ მოვსულიყავი უნივერსიტეტში. უნივერსიტეტში, თუმცა დანარჩენი დღეები გიწევდა ისევ ციფრულად Zoom-ში ლექციებზე დასწრება. შესაბამისად, აქ ალბათ მხოლოდ ჩემზე ვერ ვისაუბრებ, იმიტომ რომ უნივერსიტეტში ძალიან ბევრი სტუდენტია, რომლებიც სხვადასხვა რეგიონიდან ცხოვრობენ, სხვადასხვა რეგიონში ცხოვრობენ, მაღალმთიანი აჭარაში თუ სხვა რეგიონებიდან. აქედან გამომდინარე, მათ ეს გამოწვევა უფრო მძაფრად აქვთ, იმიტომ რომ ეს ტრანსპორტირების თემები უფრო ფართო მასშტაბზე გადის, იმიტომ რომ ხსენებად ის გამოწვევები, რაც უკვე ქვეყნის დონეზეა, ეს იქნება საწვევის ფასების გაზრდა თუ სხვა, რეალურად მოქმედებს სისტემურად და ტრანსპორტირება გაცვირდა, აქ გამოვიდა ყველაზე მთავარი ბინის, აი დეფიციტი და ის გადასახადები, რაც რეალურად არსებობს, იმდენად გაიზარდა, რომ ფიზიკურად, აი ჩვეულებრივი ადამიანი, რომელსაც აქვს სტაბილური შემოსავალი, მისთვისაც კი ბარიერად იქცა, იმიტომ რომ მე როდესაც აღმოჩნდი ფაქტის წინაშე და მომიწია, ესე ვთქვათ, აი თითქოს აი აღმოჩნდი ისე, რომ არ გაქვს ქალაქში თავშესაფარი და ხარ ბინის ძებნის პროცესში და ამ მომენტში, გარდა იმისა, რომ შენ ეს პრობლემა გაწუხებს, მიეკავდა მწერდა უამრავი ჩემი კურსელი, ასევე ჩემი მეგობრები და სხვა ადამიანები, რომლებიც სტუდენტები კი არა, უკვე ზრდასრული ადამიანები არიან, მარტო ხელადედები, რომლებიც ბავშვებთან ერთად, ესე ვთქვათ, აღმოჩნდნენ ქუჩაში, იმის გამო, რომ ისინი ვერ იხდიდნენ შესაძლებლად ამ
მის გადასახადს. ან იმის გამო, რომ ვიღაცის ეს კეთილინება არ იყო. ეს იყო რაღაც აი ქვეყნის გლობალური პრობლემა, რომელიც ყველა ადამიანს შეეხო, ყველა ინდივიდს შეეხო და გახდა პრობლემა, რომელიც ახლაც მიმდინარეობს და ვიცი ძალიან ბევრი ადამიანი, რომელსაც აწუხებს ეს გამოწვევა და ძალიან ბევრი სტუდენტია, რომლებიც აი დილემის წინაშე დგანან. ანუ რა შეიძლება გააკეთოს ამ დროს სტუდენტმა, რომელსაც თან სურს, რომ იცხოვროს დამოუკიდებლად, აი მისი აი ბინის გადასახადი თუ ის ყოველდღიური ხარჯები თავად დაფაროს, მეორე მხარეს დგას აი ოჯახი, რომელსაც ისედაც ეკონომიკური კრიზისის გამო უამრავი პრობლემა აქვს და აქეთ ანუ ფიზიკურად ვერ ხერხდება რაღაც ბალანსის შენარჩუნება. აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია აი ზრუნვის კომპონენტი ჩანდეს ამ ნაწილში ყველა დონეზე. ეს უნდა იყოს რაღაც აი სისტემური ხასიათის ზრუნვა, კომუნიკაცია, რომ შედგეს რაღაცნაირი შედეგი, ხომ? აი თუ ჩვენ ფიქრობთ ცვლილებებზე და თუ ჩვენ დღეს საუბრობთ ამ პრობლემაზე და ამ გამოწვევებზე, მნიშვნელოვანია რომ საუბრობთ მისი მოგვარების გზებზე და აი პირველ რიგში რაც კონებაში მომდის და ყოველთვის ვამბობ ამას წინაპლანზე, ეს არის კომუნიკაციის დაწყება. რომ იცი რა, ვესაუბროთ მარტოხელა დედებს, ვესაუბროთ სტუდენტებს, უნივერსიტეტის მხრიდან, სახელმწიფოს მხრიდან, აი ყველას ადამიანის ინდივიდის დონეზე უნდა შეუძლოთ, რომ გახდეს ეს ჩვენი კეთილინება და ვიზრუნოთ, ესე ვთქვათ, ამ კომპონენტზე, რომ რაღაცნაირად ბალანსი შევინარჩუნოთ. და ამ დროს ავიწყდება ყველას, რომ ამ დროს ჩვენ სტუდენტები ვართ მოწყვლადები და გვაქვს ეს რაღაცნაირი ემოციური ფონი. ამ დროს ჩვენი ყურადღება, მობილიზება უნდა იყოს სწავლაზე და არ უნდა გვიწევდეს რაღაც ისეთ რამეებზე ფიქრი, რაც აი ყოველდღიური საჭიროებებია. თუმცა ვცხოვრობთ ამ რეალობებში. მესმის აბსოლუტურად, იმიტომ რომ დღეს ჩვენ ვცხოვრობთ 21 საუკუნეში იმ რეალობებში, სადაც ბავშვები ომში იღუპებიან და არის ეს რეალურად ეს ფონი. თუმცა მესმის თითოეული გამოწვევა, მსოფლიო გამოწვევები, გლობალური პრობლემები, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ადგილობრივ დონეზე შევძლოთ კეთილინება გამოვხატოთ და ვიზრუნოთ იმაზე, რომ არ იყოს რაღაცნაირი ბალანსი დარღვეული და ადამიანებს შეეძლოთ ხარისხიან განათლებაზე წვდომა. რომ აი რაღაცა ის თავისუფალი არჩევანის შესაძლებლობა გქონდეთ, რომ იცი რა, მე რომ მინდა განათლების მიღება და მინდა რომ დამოუკიდებელი ცხოვრება მქონდეს, ამაზე სახელმწიფო, უნივერსიტეტი და ზოგადად ინდივიდები ფიქრობ რომ უნდა ზრუნავდნენ. კაკო ჩიქობავა, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ლექტორი, შემოგვიერთება თემის შესახებ სასაუბროთ. შეგახსენებთ, რომ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის მიმდებარედ უკვე რამდენიმე დღეა, რაც სტუდენტური აქციები იმართება აუდიტორიებში დაბრუნების ნაცვლად სწავლის ჰიბრიდულ ფორმატში გაგრძელების მოთხოვნით. კაკო უკვე ხაზზეა და მას ამ უფრო დეტალურად მიმოვიხილავ სტუდენტური ცხოვრებისა და საბინაო პოლიტიკის მნიშვნელოვან საკითხებს. მოგესალმებით კაკო, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით, მადლობა თქვენ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. კაკო, თქვენ უშუალო და ყოველდღიური შეხება გაქვთ სტუდენტებთან და იცით მათი ყოველდღიური საჭიროებების შესახებ და საინტერესოა მათ საზრუნავ საკითხებში ბინის ქირაობის საკითხს და ზოგადად ბინას რა ადგილი უკავია და რა მასშტაბის პრობლემაა ეს ზოგადად სტუდენტებში. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. რა თქმა უნდა, ყოველდღიური ურთიერთობა სტუდენტებთან პანდემიამდე რა თქმა უნდა აუდიტორია შეეხა. ზუმით ძირითადად უმეტესობა მერთვება რეგიონიდან, ხო? როდესაც ისინი ადგილზე იყვნენ დედაქალაქში, მათი უმეტესობა რეგიონებს სხვადასხვა რეგიონებიდან არის. მათ უწევთ ბინის ქირაობა დედაქალაქში, რაც აორმაგებს მათ ხარჯებს დედაქალაქში ცხოვრებისა. ძირითადი ხარჯი სწორედ ბინის ქირაობაში მიდის. რაჩნეკ რომ სხვადასხვა უბანში სხვადასხვა ფასი აქვს, მაგრამ ძირითადი ხარჯი მაინც მიდის ბინის ხარჯში, ბინის ქირაობაში. პლუს ამას ემატება ძირითადი ნაწილის სამუშაო გრაფიკი, ხო? არიან ოჯახები, რომლებიც ვერ უზრუნყოფენ საკუთარ შვილებს, ნაწილობრივ უზრუნყოფენ, ამიტომ მათ უწევთ რაღაც დამატებითი შემოსავლის მოძიება, იწყებენ მუშაობას, მუშაობენ ძირითადად მომსახურების სფეროში, დაწყებული სუპერმარკეტის მოლარე კონსულტანტიდან, საწყობში მუშაობიდან, სხვადასხვა ადგილას უწევთ მუშაობა და ძირითადად ეს ხარჯი მათი ოჯახიდან გამოგზავნილი თანხის და მათი ხელფასის მიდის სწორედ ბინის ქირაობაში.
დავინტერესდით ადრე მე და ჩემი მეგობრები, მაგალითად რა უჯდება სტუდენტს ქირაობა დედაქალაქში ცხოვრება, რეგიონიდან ჩამოსულ სტუდენტს დედაქალაქში ცხოვრება. აი 50%-იანი გრანტის, ნუ არის იქ ხო სპეციალობა, მაგალითად მე რასაც საქართველოს ისტორიას ვასწავლი, ჩვენთან ეგრეთ წოდებული უფასო პროგრამებია, ხო, რაღაც ნაწილი, მაგრამ ყველა ისეთი პროგრამა არ არის. მაგრამ 50%-იანი გრანტის შემთხვევაში, ხო, ну, когда сахати გამოდის წლიური 1025 ლარი, დანარჩენი ხარჯი, ბინის ხარჯი, 10 ჯერ აღემატება სწავლის წლიურ გადასახადს. დაახლოებით შეფარდება, რომ დიახ, კაკო, დავინახოთ რა უდება სტუდენტს. დიახ. ყოველივეზე აისახებოდა ბუნებრივია პანდემიური პერიოდი და ასევე უკვე რუსეთ-უკრაინის ომის პერიოდი. რუსეთიდან მოქალაქეთა მასობრივი შემოსვლის ფონზე ქალაქებში ბინის ქირაობის საფასური მნიშვნელოვნად გაიზარდა, შესაბამისად ეს ძიმე დაისახა სტუდენტებსა და მათ ოჯახებზე. ამას დამატებული გვიახლოვდება ტურისტული სეზონი და რეალურად სტუდენტებს კონკურენციაში ყოფნა უწევთ გაცილებით შეძლებულ ტურისტულ სექტორს. ორთან შესაბამისად არის უთანასწორო მდგომარეობა, სტუდენტები არიან უთანასწორო მდგომარეობაში. თქვენი აზრით არის თუ არა ეს საკითხი სათანადოდ გაგებული და აღქმული როგორც განათლების სამინისტროს, ასევე უნივერსიტეტების ადმინისტრაციების მხრიდან? დიახ, მოგეთ ომმა შეცვალა, ხო, თითქოს ვიცით რომ მარტში გამოცხადებული იყო რომ 2 მაისიდან ვიწყებთ სწავლებას აუდიტორიებში. ამიტომ წინას უნდა დაიჭირათ თადარიგი, თუმცა ომმა უკრაინაში რადიკალურად შეცვალა სურათი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, და გვაქვს ფაქტები სტუდენტების და არა მარტო სტუდენტების გამოსახლებისა ბინის მეპატრონების მხრიდან, რომ უფრო ძვირად გაექირავებინათ, რუსეთიდან ჩამოსულ თუ სხვა ქვეყნიდან ჩამოსულ ტურისტებზე აღნიშნული ბინები, ხო? მეგობრები, ბოლომდე არ არის გაგებული. სწორედ იმიტომ, რომ იყო არგუმენტები, რომ სექტემბერში ხომ უნდა დაბრუნდეთ, ამიტომ მაინც ხომ უნდა იქირავოთ, მაგრამ გამოდის არდედეგების პერიოდი, სტუდენტმა უნდა იხადოს ფული, იმიტომ რომ ორ თვეზე არავინ არ თანხდება მათ, ერთი რომ ძვირია, მეორე რომ ნაწილი ვერ შოულობს, ვიც შოულობს იმდენად ძვირია გადასახადი ბინის ქირა, რომ ვერ წდება ერთ მათი ოჯახები და ვერც მათი სამსახური და ხელფასი, ხო? ბოლომდე არ არის გაგებული ჩემი აზრით. დიახ, კაკო, საინტერესოა მიმდინარეობები, რომელიც მესმის. დიახ, გისმენთ და ასრულეთ. ხო, არა, არგუმენტები, რომელიც მესმის ხოლმე, ისეთია რა, ყოველ წარმოუდგენელია ჩემთვის, აი ამ ტიპის არგუმენტების მოსმენა, ხო, წინასწარი თადარიგი, ყველაფერი გასაგებია, მაგრამ რაღაც ტიპის აი გოგონა ახსენა წეგან, ხო, სიუჟეტში მის ხო და ზრუნვაზე იყო საუბარი. სახელმწიფო ვალდებულია იზრუნოს საკუთარ მოქალაქეებზე. სახელმწიფო ვალდებულია, ნუ პირველსაც ხო, თუ უნივერსიტეტები იზრუნოს საკუთარ სტუდენტებს, ხო, სტუდენტის უნივერსიტეტი არის სტუდენტის და რაღაც პროფესორის ერთობა, რომელიც ქმნის იმას, რასაც ქვია აკადემია და რასაც ქვია უნივერსიტეტი. დიახ, აკო, თქვენ ისაუბრეთ ტერაით ქოსო და ახსენეთ პროფესიული ერთობა და ის მიმდინარე პროცესები, რასაც ჩვენ ვაკურდებით. საინტერესოა ამ პროცესებში ჩვენ ხედავთ სტუდენტებს, რომლებიც თვითორგანიზდნენ და ცდილობენ საკუთარი უფლებების დაცვას და ასევე ითხოვენ სახელმწიფოს მხრიდან მხარდაჭერას, უნივერსიტეტის მხრიდან მხარდაჭერას. მეორე საკითხია უკვე ლექტორ-მასწავლებლების, აკადემიური პერსონალი, რომლებიც მათ ასწავლიან. აი მათი მხრიდან რა ტიპის განცხადებები მოვისმინეთ და თქვა აი ამ პროცესში რამდენად მნიშვნელოვანია, როდესაც ელექტრომასწავლებლები გვერდით იდგნენ სტუდენტებთან და მოკლედ ერთად ერთობლივი ძალებით შეეცადონ იმას, რომ საბოლოო ჯამში მოახერხონ სტუდენტებმა განათლების მიღება. განცხადებების სახით არ მომისმენი არაფერი, მაგრამ ყოველდღიურ ურთიერთობაში და საუბრებში ჩემს მეგობრებთან და თანამშრომლებთან ჩემი უნივერსიტეტის, ну, რა თქმა უნდა, პროფესორების მხრიდან და ლექტორების მხრიდან ეს ადგილი მიტანილია ახლოს გულთან. ეგ მარტო ამ მომენტისთვის არსებულ პრობლემას კი არ გვიჩვენებს, პანდემიამ გვიჩვენა თუ რამდენად მნიშვნელოვანია, სტუდენტური საცხოვრებლის აუცილებლობა. ამიტომაც სახელმწიფოს უნდა შევახსენოთ 2018 წლის დანაპირები განათლების სამინისტროს, რომელიც პირდებოდა, რომ ორ წელიწადში გვექნებოდა რეგიონში, ანუ ამიერკავკასიაში უპრეცედენტოდ
კარგი სტუდენტური საცხოვრებელი 3000 ადგილზე გათვლით. Тунда უნდა აღინიშნოს, ხო, პანდემიამ რაღაცები შეაფერხა. შარშან უნივერსიტეტმა ბრძანებებში შეგიძლიათ ნახოთ, უნივერსიტეტმა მოამზადა სატენდერო წინადადება, სწორედ აი ამ პროექტის განხორციელებისთვის, რომელიც ინვესტორის მოზიდვა ხდება, აი ამ სატენდერო ინვესტორმა უნდა აშენოს და ნო გასაგებია უნივერსიტეტი თვითონ თავის ხარჯებს ვერ გაჭდება ამ ხელა ფინანსებს, ამიტომ არა რამე კერძო ინვესტორის ან რაღაც კონკრეტული სატენდერო პირობებით არ უნდა ხდებოდეს ამ ტიპის საცხოვრების აშენება. იმ სახელმწიფო ვალდებულია იზრუნოს საკუთარ მოქალაქეებზე, სტუდენტებზე და თავისი ხარჯებით აშენოს ამგვარი საცხოვრებელი. გამოცხადებული სატენდერო პროექტი მომზადებულია, როგორც გითხარი და მან ჩემთვის არის ერთი პრობლემა. ფასები, ზღურული ფასები დადგენილია აი ამ საცხოვრებელში, ერთ ადგილიან საცხოვრებელი, რომელიც დაახლოებით თავისი 22 კვადრატიანია, არის $250 ზედაზღვარი და ორ ადგილიანში მეზობელთან ერთად თუ იცხოვრებს სტუდენტი, იქ არის $120. ეს ფასებიც კი მაღალია ლისის, მაგალითად, ჩვენ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ლისის საერთოდ საცხოვრებელში $150 და ბაგებში არის $50. ამასთან შედარებით ხო დიდია, ხო $120 და $250. და იმ პირობებში არის ასევე საქტატის მონაცემებს. სიცოცხლისთვის ასე ვთქვათ საფრთხეშემცველი გარემო ერთგვარად ბაგების საცხოვრებელში. აუცილებლად კითხავთ, ანუ რეალურად ხო აი უბრალოდ რა შეასახდა ეს ფასერო აი ფასერო თქვა, ხო ეს ზღული რაც არის განსაზღვრული მიეცემა უფლება, ხო აი ეს ფასი დადგინდეს მაქსიმუმ $250 და მეორე ორ ადგილში მაქსიმუმ $120. იმ პირობებში საქტატის მონაცემებით, როდესაც ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის 67% საკვებზე ზოგავს ხარჯებს, ოფიციალურ მონაცემებია საქსტატის. ცოტა წარმოუდგენელია აი ამ პირობებში არ გაუგოთ სტუდენტებს, რომლებიც რეგიონში, ანუ ეს 67% არის ეს ჩვენი მოსახლეობის, ხო? საქართველოს მოსახლეობის ოჯახები და მათი ნაწილის წევრები არიან ჩვენი სტუდენტები, ხო? აი ოჯახებისა, რომლებიც ზოგავენ საკვებზე ხარჯს და ამ პირობებში არ გაუგოთ ჩვენ სტუდენტებს, ხო? მოცემულ მომენტში და პლუს სამომავლოდაც რაღაც ტიპის დაბალი ფასები უნდა შევთავაზოთ საცხოვრებელში, რომელიც უნდა აშენდეს, უნდა შევახსენოთ კიდევ ერთხელ უნივერსიტეტსაც და სახელმწიფოსაც ეს დანაპირები. ეს ისრო 3000 ადგილი არ იქნება მხოლოდ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის და ეს არის ზოგადად სახელმწიფო უნივერსიტეტის ძალიან კარგია, მაგრამ უნდა შეიქმნას პრეცედენტი, რომ სახელმწიფო ზრუნავს, უნივერსიტეტი ზრუნავს თავის სტუდენტებზე და იწყებს არამარტო ფიქრს, არამედ მოქმედებას სტუდენტური საცხოვრების მშენებლობის. და ეს რა თქმა უნდა 3000 სტუდენტზე არ უნდა გაჩერდეს და მომავალში უფრო და უფრო უნდა გაიზარდეს. ამიტომ მესმის სხვა სახელმწიფო იყოს, სწორი დასაქმების ეკონომიკა იყო და დავასრულეთ თქვენებათვის. აი მასშტაბი რო წარმოვიდგინოთ პირველი კორპუსიდან ვაკის პარკამდე თავის დროზე ეს ყველაფერი ჩაფიქრებული იყო როგორც სტუდენტური ქალაქი, პროფესორებისთვისაც და სტუდენტებისთვის. უკაცრავად სახელმწიფო უნივერსიტეტებზე, როდესაც საუბრობთ, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება შევიდა 2021 წლის დეკემბერში. პარლამენტში თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ინიციირებით მოხდა განხილვა კონკრეტული ინიციატივის და დადგინდა, რომ უკვე სახელმწიფო უნივერსიტეტებს მათით შეუძლიათ განსაზღვრონ სწავლის საფასური. ამ საკითხის მიმოხილვა ძალიან საინტერესო იქნება თქვენთან, როგორ შეიძლება შეიცვალოს ამ ინიციატივის შემდეგ სტუდენტური ცხოვრება. ხო, დეკემბერში შევიდა ძალაში უნივერსიტეტის რექტორის მგონი ინიციატივა იყო პარლამენტში წარადგინეს ცვლილება და როგორც წავიკითხე ამ მომენტისთვის ის მიემართება მხოლოდ ICT-ის ეკონომიკურ სკოლას, იმიტომ რომ უნდა მოიწვიონ პროფესორები უცხოდან, ამიტომ რაღაც მაღალი ხელფასები ითხოვს კონკრეტულ მიმართულებაზე, ხელფასზე სწავლის კირის ამას რა ქვია გაზდას. 2250 ზედაზღვარი იყო, რომელიც კანონით იყო დაწესებული, ამის იქით არ შეიძლებოდა სახელმწიფო უნივერსიტეტებში სწავლის კირა ყოფილიყო თავის დროსაც, როდესაც ეს მიიღეს ნაციონალური მოძრაობის მმართველობის პერიოდში, რა თქმა უნდა ეს კოლოსალური თანხა იყო იმ პერიოდისთვის. დღესაც არ არის ეს ცოტა თანხა ჩვენი ქვეყნის
სოციალური სიტუაციიდან გამომდინარე, თუმცა რაღაც ეჭვები ჩდება, რომ ხوار იქნება მომავალში ცდელობა სწავლის კირის სწავლის საფასურის გაზრდისა. მეცაც გეტყვით ამ ინიციატივით, როგორც ვიცი, მაგალითად ჩვენ სახელმწიფო უნივერსიტეტში, სახელმწიფო უნივერსიტეტში იურიდიულმა ფაკულტეტმა ამ ინიციატივის ფარგლებში სცადა თუ უკვე გაზარდა ზუსტად ვერ გეტყვით, მაგრამ ამაზე იყო საუბარი. დოქტორანტურის სწავლის საფასური ან გაზარდა ან მოითხოვა, რომ გამხდარიყო 3900 ლარი. რის საფუძველზე, რატომ, რისთვის, ცოტა გაუგებარია, რომ დოქტორანტურაში სწავლების მესამე საფეხურზე როდესაც ემზადები რაღაც. აი უკვე კოლევაში ხარ ჩართული და ემზადები აკადემიაში უკვე სხვა პროფილით შეხვიდე, ხო, სხვა სტატუსით შეხვიდე მომავალში. ამაში გახდევინონ 3900 ლარი, ცოტა წარმოუდგენელი. ა დიახ, პირიქით დოქტორანტებს აღდგენის კვლევებისთვის უნდა იქით უნდა უფთიდნენ, იქით უნდა უფთიდნენ გრანტის სახით იქნება ეს თუ სხვა სახით რაღაც კონკრეტულ თანხას, რომ მან თავისი დრო რომელიც დაუთმო მეცნიერებას რაღაცებში არ დაგაფლანგოს იმის თუ კიდე დამატებით მუშაობა უწევდეს რამდენიმე ადგილს. დიახ, კაკო, შემაჯამებელი კითხვა გვინდა დაგისვათ. ეს არ არის სტუდენტების პირველი პროტესტი, რაც ჩვენ გვიხილავს. საინტერესოა, როგორ განვითარდება მოვლენები თქვენი შეხედულებით და რამდენად მნიშვნელოვანია ამ პროცესში ასევე აკადემიური პერსონალის ერთულოვნებაც და მხარდაჭერაც სწორედ აი ამ პროცესების მიმართ. ხო, მე გუშინ იყო ეს 13-14 აქცია, რომელიც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში გაიმართა. დღეს იყო ასევე ქუთაისის აკაკი წერეთლის სახელობის უნივერსიტეტში იგივე მოთხოვნით. სად სტუდენტური საცხოვრებელი პლუს ამ მომენტისთვის ჰიბრიდულ რეჟიმში სწავლების გაგრძელება. ისეთ ბოლომდე უნდა მივიდეს საკითხი სტუდენტური საცხოვრებლის აშენებისა. იქნება ეს ქუთაისში, იქნება ეს თბილისში. თუ ნუ ფართო მასშტაბიანად საქართველოს სხვა და სხვა ქალაქებში, სადაც სახელმწიფო უნივერსიტეტები არსებობს. იმათვის, ვინც ჩასულები არიან იმ ქალაქებში, სხვა და სხვა რეგიონებიდან საქართველოს. როგორ განვითარდება? მე მხოლოდ ესე უყურებ, რომ უნდა მივიდეს ბოლომდე. სხვანაირად წარმოუდგენელია, თუ ზრუნავთ საკუთარ მოქალაქეს, თუ გული შეგდგება საკუთარ სტუდენტებზე, ანუ ის რომ მარტო შეხვიდე და რაღაც შენი პროფესიული ლექცია და წაიკითხო და რაღაც ახალი გააგებინო ისტორიაში იქნება, ანთროპოლოგიაში თუ სხვა ნების მიერ. მხოლოდ ეს არ არის ჩემი აზრით უნივერსიტეტის პროფესორის ან ლექტორის საქმე, რაღაც ეს სოლიდარობა სტუდენტების მიმართ, სტუდენტებთან მეტი კომუნიკაცია აუცილებელი, ხო? თანდახან რაღაც იყო ეგეთი საუბრებიც, რომ ვიღაცები თანან სტუდენტების, ან კონკრეტული ლექტორებით თანან და აქეზებენ სტუდენტებს. სტუდენტების უკან კი არ უნდა დავდგეთ, სტუდენტების გვერდით უნდა დავდგეთ. დანარჩენი ხა ვინ უკან დგას და ვინ წინ, დანარჩენი უკვე მომავალი გვიჩვენებს. მადლობა კაკო გადაცემაში მონაწილეობისთვის. სტუდენტური ცხოვრებისა და საბინაო პოლიტიკის მნიშვნელობის შესახებ საუბრობდით კაკო ჩიქობავასთან ერთად, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ლექტორია. მადლობა კაკო, მემშვიდობებით და გემშვიდობებით თქვენს. ეს იყო დღეს ბოლო ჰეშტეგი. ერთმანეთს შევხვდებით უკვე შემდეგ ხუთშაბათ ზუსტად 19 საათზე. ნახვამდის.